12-ზე და 15 საათზე. მშვიდობიანი მსვლელობა დავით გარეჩი, რა ვითარებაა ადგილზე. სამაშველო ოპერაცია ტყიბულის შახტში, ნანგრევებში მყოფი მამაკაცი გარდაცვლილი იტოვებს. ინციდენტი იაპონიაში, სკოლის მოსწავლეებზე თავდამსხმელმა თავი მოიკლა. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 12 საათზე, სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს. მრევლი და სასულიერო პირები იკრიბებიან დილიდან დავით გარეჩში. პროტესტის მონაწილეების განცხადებით ისინი მშვიდობიანი მსვლელობით გეგმავენ მონასტრის მოლოცვას. აქციაში სახელწოდებით გარეჯი საქართველოა, კავკასია ჩვენი სახლია, ჩართულები არიან სხვადასხვა საზოგადოებრივი ჯგუფები. ადგილზე დილიდან მუშაობს ნოდარ ჩაჩუა, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. ნოდარ, გისმენთ, ბოლო ცნობებს ველოდებით შენგან. დიახ ლიზა, აქცია გარეჯი ჩვენი სახლი, გარეჯი საქართველოა, კავკასია კი ჩვენი სახლია, სულ ცოტა ხანში დაიწყება. კოლონები, რომლებიც თბილისიდან დაიძრენ, სულ ცოტა ხანში მიუახლოვდებიან უკვე დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსს და იმ ადგილს, საიდანაც უკვე მომლოცველებმა და პროტესტის მონაწილეებმა მანძილი უკვე მსვლელობა ფეხით უნდა განაგრძონ. სულ ცოტა ხნის წინ სასულიერო პირებმა დავით გარეჯში მოღვაწე სასულიერო პირებმა გააკეთეს განცხადება, იქ შეკრებილ მოქალაქეებს მოუწოდებენ, რომ ისინი ტაძრებამდე, ანუ წმინდა ადგილებამდე გადაადგილდნენ მაქსიმალურად მობილიზებულად და ეტაპობრივად, ვინაიდან თავად რელიეფური სიტუაცია არ იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ 50-ზე მეტმა ადამიანმა შეძლოს იქ მისვლა და მოლოცვა, შესაბამისად, სწორედ ეტაპობრივად 50 ადამიანი გადაადგილდება წმინდა ადგილებისკენ და ასე მოილოცავენ სამივე ტაძარს. სამივე ტაძრისკენ მისასვლელი გზა ეს არის როგორც აღდგომის ტაძარი, ასევე უდაბნოს ტაძარი და ასევე კიდევ ერთი ტაძარი, რომელთან მისასვლელი გზებიც აქამდე დაკეტილი იყო, დღეს უკვე გახსნილია, არანაირი შეზღუდვა არ არსებობს, არც საზღვრის დაცვის, როგორც საქართველოს საზღვრის დაცვის პოლიციის, ასევეაც აზერბაიჯანული მხარის მხრიდან, შესაბამისად სამივე ტაძართან მისასვლელი გზები არის თავისუფალი, არანაირი შეზღუდვა არ არის და როგორც პროტესტის მონაწილეებს, ასევე თავად მომლოცველებსაც აქვთ შესაძლებლობა, რომ დაუბრკოლებლად მივიდნენ აღნიშნულ ტაძრამდე. დღესვე ასევე სასულიერო პირებმა მოუწოდეს აქ შეკრებილ მოქალაქეებსაც, რომ მაქსიმალურად დაიცვან სიმშვიდე, შეინარჩუნონ სიმშვიდე და აფიქსირონ საკუთარი პროტესტი ლოცვით, ასევე იქ მისვლით და ამის შემდეგ უკვე დაატოვონ ტერიტორია, ვინაიდან როგორც სასულიერო პირები აცხადებენ, მოლაპარაკების რესურსი ჯერ კიდევ არსებობს და შესაბამისად უნდა დაველოდოთ იმ მოლაპარაკებების დასრულებას, რომელიც ორი სახელმწიფოს შორის იმართება. პრინციპულად ავდივართ, ლოცულობთ და ჩამოვდივართ. არავისთან საშხობარი არა გვაქვს და არ ვჩხუბობთ. ლოცულობთ. ჩვენ ხო თავდანვე ეს თქვით არა, ამით ვერ უნდა ვიჩხუბოთ, ხო გითქვია. უნდა ვილოცოთ თქვით არა, ყველა რაღაცა ვტკივა, ყველა ნერვიულობთ, მაგრამ ნერვებს მოაყვებით, ემოციებს მოაყვებით რა. მოვიქცეთ ღირსეულად, როგორც გამართული სწორი საზოგადოება, ერი, ქრისტიანი ხალხი. რაღაცა რო ავა, რაღაცა 20 კაცი და 20 კაცი რო ავა, მე თუ არ ჩამოვიდა ესა, იქ ვეღარ დატრიახა, აგერ ახლა ცუდაბნელებს თანები. არ არის ესე. გაჩერდება იქ 100 კაცი, ვერ გაჩერდება, შეუძლებელია. ვერც 50. მოლაპარაკება არის, ხო? ჯერ რესურსები არ ამოწურულა, ყველაფერი აჩანგრეულა. უნდა თმონეს მოусმინოთ. ამ ეტაპზე ასე არის. ეს პირობა არის. მშვიდობიანად მოავალთ ჩიჩხიტურზე ჩვენს წმინდა ადგილს მოვილოცავთ, დავაფიქსირებთ აზრს, რომ ჩვენ ვართ მშვიდობიანი ხალხი და ეს ტერიტორია არის ჩვენი, არ არის სადაო, გვეკუთვნო და ჩვენ გვეკუთვნის ახლას და ასე იქნება ბოლომდე, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი წმინდა ადგილი, ჩვენი კულტურა, ჩვენი მემკვიდრეობა და ყველაფერი. სულ ცოტა ხანში აქციის მონაწილეები შეიკრიბებიან დავით გარეჯის ლავრასთან, ამის შემდეგ კი ფეხით უკვე გააგრძელებენ სვლას ჯერ აღდგომის ტაძრამდე, შემდეგ კი უკვე ჩიჩხიტურის ტაძრამდე. იქ მისასვლელი ბილიკები, როგორც უკვე გითხარით, თავისუფალია, თუმცა არის მძიმე რელიეფური სიტუაცია, შესაბამისად მოქალაქეების გადაადგილებას აღნიშნული მიმართულებით საზღვრის დაცვის პოლიცია და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო გააკონტროლებს.
მადლობა ნოდარ ჩაჩუა იყო პირდაპირ ეთერში დავით გარეჯიდან. როდესაც დავით გარეჯის საკითხზე მიმდინარეობს მოლაპარაკება, მკვეთრი განცხადებებისა და ქმედებების განხორციელება ჩვენს ეროვნულ ინტერესებს ეწინააღმდეგება. ამის შესახებ ილია მეორეს განცხადებაში ვკითხულობთ. დავით გარეჯში განვითარებული მოვლენები კათოლიკოს პატრიარქ შთაბეჭდილებას უტოვებს, რომ აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის სერიოზული პრობლემის შექმნა სხვა ძალას სურს. პატრიარქი სასულიერო პირებს და მრევლს მოუწოდებს შეინარჩუნონ სიმშვიდე და გამოიჩინონ მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა. საპატრიარქო ორი ქვეყნის ხელისუფლებას შორის ინტენსიური დიალოგის აუცილებლობაზე მიუთითებს და თავის მხრივ მზადყოფნას გამოთქვამს მოლაპარაკებების პროცესში ჩაერთოს. განვითარებული მოვლენების ანალიზი ტოვებს შთაბეჭდილებას იმისა, რომ საეკლესიო თემიდან გამომდინარე აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის სერიოზული პრობლემების შექმნა სურს სხვა ძალას, რომელიც თავისი მიზნის განხორციელებისათვის სამწუხაროდ დასაყრდენს პოულობს როგორც ერთ, ისე მეორე ქვეყანაში. დაძაბულობის კერის შექმნა აზერბაიჯანული მხარისთვისაც მიუღებელი უნდა იყოს. მივმართავთ ყველას, ვისთვისაც მტკივნეულია ეს პრობლემა, აუცილებელია შევინარჩუნოთ სიმშვიდე. მივმართავთ როგორც საქართველოს, ისე აზერბაიჯანის ხელისუფალთ. წარმართონ ინტენსიური მოლაპარაკებები სამართლიანობის დასადგენად, რათა ჩვენს ხალხებსა და ქვეყნებს შორის არსებული მეგობრული ურთიერთობა შენარჩუნდეს და გაღრმავდეს. დავით გარეჯში არსებულ ვითარებას ეხმაურება ამერიკის ელჩი. ელიზაბეთ რუდი იმედს გამოთქვამს, რომ ორმხრივი კომისია, რომელიც საქართველოსა და აზერბაიჯანის შორის საზღვრის დემარკაციაზე მუშაობს, კარგი შედეგით დასრულდება. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით კი საკითხი მოლაპარაკებების რეჟიმში შვიდად უნდა გადაწყდეს. როგორც ვიცი, ეს საკითხი საკმაოდ დიდი ხანია, რაც საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის დგას. ორმხრივი კომისია დემარკაციის საკითხებზე მუშაობს და ისინი მართლაც ძალიან ბევრს შრომობენ ამ მიმართულებით. იმედი გვაქვს, რომ საკითხს კარგი შედეგები ექნება. თავარია, რომ ჩვენ შევხედოთ შვიდად ამ საკითხს, მოლაპარაკებების რეჟიმში გადავწყვეტოთ ყველა ის საკითხი, რომელიც დაკავშირებულია დავით გარეჯის მონასტერთან. აქ საქმე გვაქვს ჩვენ მეგობარ სახელმწიფოსთან, აზერბაიჯანი არის ჩვენი მეგობარი სახელმწიფო. აქედან გამომდინარე არსებობს ყველანაირი რესურსი იმისათვის, რომ აბსოლუტურად სწორად გადაწყდეს ეს საკითხი. ორ ქვეყანას შორის, საქართველოსა და აზერბაიჯანის შორის არსებობს განსაკუთრებული მეგობრული და სტრატეგიული თანამშრომლობა. ვფიქრობ, რომ ეს საკითხიც და ნებისმიერი საკითხი, რომელს გარშემოც ისმის კითხვა, უნდა გადაწყდეს მოლაპარაკების და დიალოგის რეჟიმში და დარწმუნებული ვარ, რომ ორ მოძმე ერს შეუძლია ამ შემთხვევაშიც ნახოს საერთო შეხების წერტილები და მოილაპარაკოს მიუხედავად ასეთ მნიშვნელოვან და მზნობიარე საკითხებს, როგორც მათ შორის დავით გარეჯი. ძლიერი დიასპორა ერთიანი საქართველოსთვის დიასპორის დღესთან დაკავშირებული ფორუმი გრძელდება. დღევანდელი დღე თემატურ შეხვედრებს ეთმობა, რომელშიც საზღვარგარეთ მოქმედი დიასპორული ორგანიზაციები და უცხოეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები არიან ჩართული. აქცენტი კეთდება განათლებაზე, კულტურაზე, ბიზნეს კავშირების განვითარებასა და სახალხო დიპლომატიაზე. ფორუმზე განიხილავენ სამშვიდობო ინიციატივას ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ. ის პროგრამები, რომლებიც ჩვენ წელს წარმოვადგინეთ ამ ახალ ფორუმზე, წარმოადგენს სწორედ გამოძახილს 2018 წლის ფორუმზე გამოთქმული მოსაზრებებისა, კერძოდ დიასპორული ინიციატივების ხარდაჭერის პროგრამა და ასევე დიასპორული ვებ-პორტალი, რომელიც უკვე ამოქმედდა სატესტო რეჟიმში და მოემსახურება მთელ სოფლიოში ცხოვრებ ჩვენს თანამემამულებს და ასევე ქართულ სახელმწიფოსაც. საჭიროებას მოითხოვს პროფესიონალი მუსიკოსების თანამშრომლობა აი ამ დიასპორულ ორგანიზაციებისთვის, იმისთვის, რომ ქართული კულტურის უფრო მეტი პოპულარიზაცია მოხდეს საერთაშორისო ორბიტაზე. შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით საკოორდინაციო შეხვედრა საკანონმდებლო ორგანოში ამ წუთებში მიმდინარეობს. აუდიენციას პარტნიორი, დონორი ორგანიზაციები და პარლამენტის წევრები ესწრებიან. შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარემ გახსნა. მხარეები შრომის უსაფრთხოების კუთხით არსებულ გამოწვევებზე მსჯელობენ, მათ შორის კანონის ეფექტურ ფუნქციონირებაზე.
შრომის ინსპექცია საკმაოდ ახალი ინსტიტუტია, რომელსაც განვითარება სჭირდება. ამ მიმართულებით ჩვენ არა გვაქვს ინსტიტუციური მეხსიერება, ვინაიდან 2006 წლის შემდგომ გავხმებული იყო მსგავსი ინსტიტუტი საქართველოში. ამიტომ ჩვენ დავიწყეთ სუფთა ფურცლიდან და სუფთა ფურცლიდან, როდესაც დავიწყეთ, სჭირდება განვითარება. გაიმართება დონორთა საკოორდინაციო შეხვედრა, რათა უზრუნველყოთ პროცესების სწორი მართვა. კანონმდებლობაში არის საჯარო ცვლილებების განხორციელება, სხვადასხვა მიმართულებით, შრომის უსაფრთხოების კანონი, ახალი ორგანული კანონი არის უკვე მიღებული, თუმცა არის მთელი რიგი საკითხები, რომლებიც საჯაროებს დახვეწას, მათ შორის შრომის კოდექსში და ამაზე დღეს დეტალურად გვექნება საუბარი. ზოგადად, რა თქმა უნდა, არის სერიოზული გამოწვევები ამ მიმართულებით, იგივე თუნდაც ჭიათურის შემთხვევა მაჩვენა, რომ არის სერიოზული გაუმჯობესების შესაძლებლობა. ჩვენი ზოგადი ამოცანა არის, რომ კიდევ უფრო მეტად დაიხოცოს კანონმდებლობა და ასევე კიდევ უფრო აქტიურად განხორციელდეს საპარლამენტო საზედამხედველო ფუნქცია. ამაზე გვექნება ჩვენ საუბარი დონორ ორგანიზაციებთან. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ესეთ პერმანენტული შეხვედრებით ჩვენ შეიძლება ახალი რესურსების, დამატებითი რესურსების გამოძიების, ექსპერტული, ასე ვთქვათ, დახმარების, ხარდაჭერის კუთხით გამოვიყენოთ მათი გამოცდილება და ესეთი შეხვედრების კუთხით იქნება ალბათ უფრო კოორდინირებული, უფრო ეფექტური საქმიანობა. მამაკაცი, რომელსაც ტყიბულში ერთ-ერთ კერძო შახტში ეძებდნენ, გარდაცვლილი იპოვეს სამუშაოებს გრუნტის მასების ჩამოშლის მაღალი საფრთხე აფერხებდა. ადგილზე მობილიზებული იყო ტყიბულის და ქუთაისის სამაშველო ჯგუფები, ასევე სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენი და განსაკუთრებულ საგანგებო სიტუაციებზე რეაგირების მთავარი სამმართველოს მაშველთა ჯგუფი. მომხდარზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 240 მუხლის მეორე ნაწილით დაიწყო, რაც სამთო, სამშენებლო ან სხვა სამუშაოებზე უსაფრთხოების წესის დარღვევას გულისხმობს. სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ სწორედ უსაფრთხოების ნორმების დარღვევა გახდა მომხდარის მიზეზი. კომპანია საქნახშირში კი განმარტავენ, რომ კარიერის, სადაც უბედური შემთხვევა მოხდა, საქნახშირს არ ეკუთვნის, კერძო მფლობელობაშია და იქ ქვანახშირის მოპოვება ღია კარიერული წესით მიმდინარეობს. საძიებო სამაშველო ღონისძიება დასრულებულია. შეტყობინების შემოსვლიდან რამდენიმე წუთში ჩართული იქნა ქუთაისის და ტყიბულის სამაშველო ჯგუფები, სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენით, საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის სწრაფი რეაგირების მაშველთა ჯგუფი ჩამოსული იქნა. უწყვეტ რეჟიმში ამ დრომდე მიმდინარეობდა საძიებო სამუშაოები, მაშველების მიერ გამოყვანილი იქნა 55 წლამდე მამაკაცის გვამი. მაღაროელების მასშტაბური პროტესტი დასრულებულია, შეთანხმებაც მიღწეულია, ისინი სამუშაოებს დაუბრუნდნენ. გადაწყვეტილებას წინ ჯორჯიან მანგანესსა და გაფიცულ თანამშრომლებს შორის მოლაპარაკება უწყოდა, რომელსაც მთავრობის წევრებიც ესწრებოდნენ. თავდაპირველად მაღაროელებს ხელფასი 25%-ით 1 ივლისიდან მოემატება, დამატებით კიდევ 10%-იანი ზრდა კი 1 წლის განმავლობაში მოხდება. ასევე დამსაქმებელი კომპანია სამუშაო პირობების გაუმჯობესების ვალდებულებასაც იღებს. განცხადებაში, რომელიც შეთანხმების დეტალებს მოიცავს, ასევე წერია, რომ კომპანიამ მზადყოფნას გამოთქვამს კვების ინდივიდუალურად დაფინანსების მოდელი დანერგოს. შეგახსენებთ, რომ მაღაროელების აქცია 11 დღის განმავლობაში გრძელდებოდა. ეს საერთო გამარჯვება და ეს შეთანხმება შედგა პირველ რიგში ჭიათურლებს და კომპანიას შორის. ეს მათი ერთობლივი თვითშეგნების, მათი პასუხისმგებლიანი მიდგომის შედეგია. ჩვენ ამას ხელი შეუწყეთ როგორც მედიატორებმა, ჩვენ ვიქნებით გარანტორები, რომ ყველა პირობა, რაზეც შედგა შეთანხმება, ნამდვილად შესრულდება. განსაკუთრებით პრინციპულები და შეუპოვრები ვიქნებით იმ პირობების შესრულების ნაწილში, რაც შეეხება შრომის უსაფრთხოებას, ჯანდაცვას, კვებას და ამაზე ძალიან კონკრეტული გეგმები დაიდო. მოგვარდა ყველაფერი მშვიდობიანად, ლამაზად. ზეიმობს მთელი ქალაქი ამ დიდ გამარჯვებას. ვშლით კარებს და უბრუნდებით ყველანი სამუშაო ადგილებს. დილიდანვე დაიწყება სრულად მუშაობა საწარმოებში. ჯორჯიან მანგანეზის ხელმძღვანელს დღეს დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე აღარ მოусმენენ. კომიტეტის თავმჯდომარის განმარტებით, აქციის მონაწილეებთან შეთანხმება უკვე მიღწეულია და სამუშაო შეხვედრის ჩატარება სასწრაფო აღარ არის. მისივე თქმით, თემა ამ გადაწყვეტილებით არ დასრულებულა და მოსმენა აუცილებლად შედგება. შეხვედრა, რომელიც ძალიან ექსტრემალურად ჩავნიშნეს სწორედ იმ დაძაბული მდგომარეობიდან გამომდინარე, თვითონ დილით ასე ნაუცვათები თუ შეიძლება ითქვას შეხვედრა აღარ არის საჭირო. თემა ამით არ მოიწურა ცხადია ჩვენთვის პარლამენტში. კარგია რომ განიმუხტა ის მდგომარეობა რაც იყო და უახლოეს დღეებში გავახორციელებთ უკვე კონკრეტულ საკომიტეტო მოსმენას, ალბათ დავამტყევთ ამას ეკონომიკის მინისტრის მოსვლას, რომელიც 7-ში აპირებს ჩვენთან მოსვლას.
Am წუთებში ქვემო ქართლის პროკურატურაში პოლიციელთა ამოცნობის პროცესი დაიწყო, რომლებიც 16 წლის მოზარდის ცემასა და არაადამიანურ მოპყრობაში მონაწილეობდნენ. Როგორც დაზარალებულის ადვოკატი აცხადებს, რამოდენიმე დღის წინ მოზარდმა 3 სამართალდამცველი უკვე ამოიცნონ, მათ შორის ბოლნისის პოლიციის სამმართველოს ყოფილი უფროსი. 16 წლის მოზარდი ბოლნისში სამართალდამცველებმა 2 თვის წინ ქურდობისთვის დააკავეს. Როგორც მოზარდი აცხადებს, პოლიციელები მისგან თანამზრახველების დასახელებას ითხოვდნენ, რა დროსაც სასტიკად გაუსწორდნენ ფიზიკურად. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ ფაქტთან დაკავშირებით 2 სამართალდამცველი უკვე გათავისუფლდა დაკავებული თანამდებობიდან. საქმეს ქვემო ქართლის პროკურატურა იძიებს. რამოდენიმე დღის წინ ჩატარდა ამოცნობა, 3 პოლიციელი იქნა ამოცნობილი დაზარალებულის მიერ. თქვენ როგორც იცით, რომ არასუწმოს მიერ გახორციელდა ბოლნისის სამმართველოში წამება არაადამიანური მოპყრობა, დღეს ისევ გრძელდება პოლიციელების ამოცნობა, ვინც მონაწილეობდა მის წამებაში, ცემაში, შეურაცხყოფაში და არაადამიანურ მოპყრობაში. ჩატარდება, თუ რამდენი პოლიციელი ყავს წარმოდგენილი ამ ეტაპისთვის უცნობია. უშუალოდ 7 პოლიციელი უშუალოდ მონაწილეობდა ამ ბავშვის წამებაში, ხოლო შემდგომ კიდევ რამოდენიმე პოლიციელის მხრიდან იქნა რიგი კანონით დარღვევები. Სხვაგან დასრულდა თელავში ავტოსაგზაო შემთხვევა. Аварიის შედეგად ახალგაზრდა მამაკაცი გარდაიცვალა. აღმაშენებლისა და სულხანიშვილის ქუჩების კვეთაზე Toyotas და Infinitis მარკის ავტომობილები ჯერ ერთმანეთს, შემდეგ კი გაჩერებაზე მყოფ ახალგაზრდა მამაკაცს დაეჯახნენ, რომელიც ადგილზე გარდაიცვალა. დაშავებული ერთ-ერთი ავტომობილის მძღოლი კი ამ დროისთვის საავადმყოფოშია გადაყვანილი. მომხდარზე გამოძიება უკვე დაიწყო. ზოლები, როგორც ვიცი, არ არიან სუბუქად არიან უბრალოდ დაშავებულები, გადაყვანილი არიან ჩემის ინფორმაციით საავადმყოფოში, მაგრამ ფეხით მოსიარულია, დაუპული, ისევე მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ალბათ იდგა იქ აგროსაგზაო შემთხვევის ადგილას და ინერციის შედეგად მანქანები ერთმანეთს დაეჯახნენ, მერე მოხდა მასზე შეჯახება. შეერთებული შტატების კონგრესის თანამშრომელთა დელეგაციამ წეროვანის დასახლება და ხურვალეთის საოკუპაციო ხაზი მოინახულა. ისინი მავთუხლართების მიღმა მცხოვრებ ადგილობრივებსაც გაესაუბრნენ. სტუმრები ვიზიტის ფარგლებში ქვეყნის საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრებს გამართავენ და ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს გაეცნობიან. მყოფებით ხურვალეთში საოკუპაციო ხაზთან, სადაც კონგრესის თანამშრომლები ეცნობიან არსებულ ვითარებას, ასევე მათთვის საინტერესოა ის კონფლიქტის ისტორია თუ როგორ დაიწყო, რამ მიგვიყვანა ამ მდგომარეობამდე. დღევანდელი დღე მთლიანად ეთმობა ოკუპაციის თემებს. დილიდან შეხვედრები იყო პარლამენტის ხელმძღვანელობასთან, სადაც სწორედ ამ თემებზე გავამახვილეთ ყურადღება. ამერიკის მთავრობა საქართველოში მეცხოველეობის განვითარებაში $10 მილიონ მეტ ინვესტიციას განახორციელებს. ახალი პროექტი ხელს შეუწყობს ფერმერებს გააუმჯობესონ სურსათის უვნებლობის სტანდარტები და ხარისხი. ღონისძიებაზე საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად ფუძლიანი პროექტის დეტალები განიხილეს ამერიკელმა წარმომადგენლებმა. დღეს ვიწყებთ ამერიკის სოფლის მეურნეობის დეპარტამენტის ახალ ხუთწლიან პროგრამას სურსათის პროგრესისთვის. ეს პროგრამა, რომლის ბიუჯეტი $14 მილიონ მეტია, გააძლიერებს ხორცის და რეზის პროდუქტების წარმოებას საქართველოში. კერძო ამერიკული კომპანია Land O'Lakes განახორციელებს ამ პროგრამას საქართველოს მთავრობასთან, Michiganis სახელმწიფო უნივერსიტეტთან და საქართველოს ფერმერთა ასოციაციასთან თანამშრომლობი. დღევანდელი პროექტის დაწყება არის ხაზგასმით დადასტურება საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის სტრატეგიული თანამშრომლობის, იმიტომ რომ საქართველო იმ იშვიათ ქვეყნებს შორის არის, სადაც ამერიკის სოფლის მეურნეობის სამინისტრო მსგავსი ტიპის პროექტს ახორციელებს კონკრეტული ღირებულებათა ჯაჭვის განვითარების მიმართულებით, რაც მერძეული და მეხორცული სექტორების განვითარებას უკავშირდება. ეს სრულად თანხმდრაშია მათ შორის ჩვენ სტრატეგიასთან. პარტია თავისუფალი დემოკრატები და შალვა შავგულიძის საარჩევნო შტაბის წევრები თბილისის მერიისგან საარჩევნო ბანერების განთავსების ნებართვას ითხოვენ. სანდრო ბარამიძის თქმით, თაწმინდაზე მეორე ტურის დანიშვნის მეორე დღესვე ჩამოხსნეს შალვა შავგულიძის პლაკატები. მისი კონკურენტის ლადო კახიძის ბანერები კი ამ დრომდე რჩება და ხელუხლებელია. არა, კახაძის ბანერები არ არის, კახაძის სტენდები. მერიამ თვითნებურად ჩამოხსნა მთაწმინდის უბანზე
შავ-შავგულიზის ბანერები და ეს იყო დისკრიმინაციული, ასე თქვა და თვითნებური გადაწყვეტილება. ყველაფრის მიუხედავად იმისა, რომ მერის მხრიდან ეს იყო უკანონო მოქმედება, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არავით არ ვალდებულება ნებართვისთვის არ გვაკისრია კანონმდებლობით, ჩვენ მაინც შემოგვაქვს ეს ნებართვის შესახებ განცხადება მერიაში და დაველოდებით მათ რეაქციას. ყოფილი მთავარი პროკურორის ბრალდების საქმე და მოწმეების გამოკითხვას ხდომაზე ერთ-ერთი კომპანიის მენეჯერს უსმენენ. სწორედ ამ კომპანიას ჰქონდა დამონტაჟებული ვიდეო სათვალთვალო კამერები ინციდენტის ადგილზე კლუბ ელ ცენტროსთან. ხდომა ერთ-ერთი ბრალდებულის ოთარ ფარცხალაძის გარეშე მიმდინარეობს. ადვოკატმა წარადგინა ფარცხალაძის განცხადება, სადაც ის განმარტავს, რომ სამსახურებრივი მდგომარეობიდან გამომდინარე ვერ დაესწრება სხდომას. ბატონი ოთარი რა თქმა უნდა, თქვენ იცით რომ ესწრებოდა და მომავალში დაესწრება პროცესებს, მაგრამ თუ მოხდა შემთხვევა, რომ მან სამსახურებრივი მოვალეობის დროს, მივლინებაში ყოფნის დროს, ან სხვა საფუძვლიანი მიზეზით ვერ მოახერხა პროცესის გამოცხადება, ეს რა თქმა უნდა ჩაითვალოს საპატიოდ, როგორც კონკრეტულ შემთხვევაში მოხდა და ბრალდებულის დასწრების გარეშე გაგრძელდეს სხდომა, ვინაიდან არ გაგრძელდეს, არ გაჭიანურდეს პროცესი დაცვის მხარის მხრიდან, აღნიშნული მოწმის შეფასება იქნება შემდგომში უკვე შემაჯამებელი გადაწყვეტილებაში, თუმცა ორი სიტყვით შეიძლება თქვას, რომ მას რაიმე სახის ქმედება, რომელიც ამხელდა ვინმეს რაიმე სახის დანაშაულის ქმედებაში, მას არ დაუფიქსირება. მოსამართლეს შემთხვევაში ბრალდებულის უფლებას საფუნდამენტურ უფლებას წარმოადგენს, მონაწილეობა მიიღო სასამართლო განხილვაში, შესაბამისად ეს ხელს არ უშლის სასამართლო პროცესის მიზნების მიღწევას. ბრალდების ხანამ ასევე დაიწყო მტკიცებულებების გამოკვლევა, დღეს დაკითხა სისხლის სამართლის საქმეში მონაწილე მოწმე, რომელიც დაადასტურა ვიდეო ჩანაწერების ავთენტურობა, სადაც ძალადობის ფაქტი ასახვა. ბათუმის შემოვლითი გზის პროექტის ფარგლებში წყალგამტარი მილებისა და მიწისქვეშა გადასასვლელების მოწყობა, ხიდებისა და გვირაბების მშენებლობა მიმდინარეობს. პროექტის ფარგლებში აშენდება ორზოლიანი ასფალტ-ბეტონის გზა. 19 სახიდე გადასასვლელი, 4 სატრანსპორტო კვანძი, 5 გვირაბი და 57 წყალგამტარი მილი. სამუშაოებს საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე და საავტომობილო გზების დეპარტამენტის წარმომადგენლები გაეცნენ. 57 მეტრი არის დარჩენილი მეორე პორტალამდე გასასვლელად და საორიენტაციო უახლოესი 2 კვირის განმავლობაში მოხდება აღნიშნული მონაკვეთის დაფარვაც და შეიძლება ითქვას გარდამტეხი მომენტია აღნიშნული პროექტის განხორციელებაში იქნება პირველი გვირაბის სრული გაჭრა. დავითარება ქვეყნის ფარგლებს გარეთ მამაკაცი, რომელიც იაპონიაში სკოლის მოსწავლეებს თავს დაესხა, გარდაცვლილია. მან დანი თვით დაზიანებები მიიყენა. თავდასხმა ქალაქ კავასაკიში ერთ-ერთ პარკთან მდებარე ავტობუსის გაჩერებაზე მოხდა. ბავშვები სკოლის ავტობუსს ელოდებოდნენ, რა დროსაც დანით შეერაღებული 50 წლამდე მამაკაცი მათ თავს დაესხა. მიყენებული ჭრილობებისგან გარდაცვლილი ერთი გოგონა და 39 წლის მამაკაცი, დაშავებულია კიდევ 16 ადამიანი. მომხდარის მოტივი უცნობია. თავდასხმის დროს იაპონიაში ვიზიტით იმყოფებოდა და შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპმა მომხდარის გამო მწუხარება გამოთქვა. ბრაზილიის ჩრდილოეთ ნაწილში მდებარე რამდენიმე ციხეში არეულობის შედეგად 42 ადამიანია გარდაცვლილი. პენიტენციალური სამსახურის ცნობით გარდაცვლილი პატიმრები ამაზონესის შტატის ქალაქ მანუსის 3 ციხეში აღმოაჩინეს. მანამდე ერთი დღით ადრე კი ამავე ქალაქის კიდევ ერთ ციხეში მსჯავრდებულებს შორის მომხდარ დაპირისპირებას 15 პატიმარი ემსხვერპლა. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით არეულობა ადგილობრივ კრიმინალურ დაჯგუფებებს შორის დაპირისპირებების შედეგია. ბრაზილიის იუსტიციის სამინისტროს განცხადებით შექმნილ ვითარებასთან გასამკლავებლად ციხეებში ფედერალური ძალები უკვე გაგზავნილია. დღეს ბრიუსელში ევროკავშირის ლიდერების არაფორმალური შეხვედრა გაიმართება, რომელზეც 20-66 მაისს გამართული ევროპარლამენტის არჩევნების შედეგებს განიხილავენ და ევროკავშირის ინსტიტუტების ახალი ხელმძღვანელების არჩევის საკითხზეც იმსჯელებენ. დონალდ ტუსკი იმედოვნებს, რომ კანდიდატებთან დაკავშირებით კონსულტაციები ივნისში დასრულდება, თუმცა დასავლური მედიის ინფორმაციით ლიდერებს შორის ამ საკითხზე აზრთა სხვადასხვაობაა.
რუმინეთის უზენაესმა სასამართლომ ძალაში დატოვა მმართველი სოციალ-დემოკრატიული პარტიის ლიდერის წინააღმდეგ გამოტანილი განაჩენი. მას ქვედა ინსტანციის სასამართლომ კორუფციასა და თანამდებობების ბოროტად გამოყენებისთვის 3 წლითა და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ლივიუ დრაგნია რუმინეთში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პოლიტიკოსია. ის ასევე წარსულში არჩევნების გაყალბებისთვის არის ნასამართლები. ვლადიმერ ზელენსკი პრეზიდენტის რანგში აღმოსავლეთ უკრაინაში. ლუგანსკის ოლქში პირველად ჩავიდა. უკრაინის პრეზიდენტის პრესსამსახურის ცნობით, მან უკრაინის ძალების პოზიციები დაათვალიერა. პრესსამსახურის თქმით, უკრაინის პრეზიდენტი კონფლიქტის ზონაში გამყოფ ხაზთან იმყოფებოდა, საიდანაც მოწინააღმდეგეებს უახლოესი პოზიცია 400 მეტრის მანძილზეა განთავსებული. ვლადიმერ ზელენსკის განცხადებით საჭიროა უკრაინელი სამხედროების პირობების გაუმჯობესება. ზელენსკიმ ასევე მოისმინა ოპერაციის მეთაურის ანგარიში დონბასში შექმნილ ვითარებაზე. ახლა კი დროა გადავინაცვლოთ გადაცემა ნაშუა დღების სტუდიაში და უნდა გავიგოთ თუ რა თემებზე იქნება დღეს საუბარი. ირინა, მოგესალმები, მოკლე ანონსი გაგვაცანი. გამარჯობა ლიზა. დღეს ჩვენი გადაცემა საკმაოდ აქტუალურ და საინტერესო თემებს დაეთმობა. ვილაპარაკებთ მეტეო დამოკიდებულებაზე და გავიგებთ როგორ მოქმედებს ამინდი ჩვენზე. ასევე მოგიყვებით გლობალური სტარტაპ ფონდის შესახებ, რომელიც საქართველოს მრავალმილიონიან ინვესტიციასთან უხსნის წვდომას. როგორც იცით, დღეს ჭავჭავაძის გამზირდა სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყო. დეტალებს თბილისის მერი მოგუყვება. რა თქმა უნდა, თბილისის მერის მოადგილე უკაცრავად. რა თქმა უნდა, ჯობა შემოგვიერთდება ახალი სტუმრით და კერძის ახალი რეცეპტით, ბოლოს კი გადაცემას კარგი ქართული მუსიკით დავასრულებთ. ასე რომ დარჩით ჩვენთან, ჩვენ სულ მალე ვიწყებთ. წარმატებულ ეთერს გისურვებთ, მოამბეს 12 საათიანი გამოშვება კი ამით დასრულებულია. ახალი ამბებით მე 3 საათზე დაგიბრუნდებით, ასე რომ დროებით გემშვიდობებით.